კონსტანტინე, როგორც წესი, ნაგლეჯ-ნაგლეჯ გვთავაზობს ხოლმე განათლების რეფორმის ნაწილებს. ახლა სამ შემთხვევასთან გვაქვს საქმე, თუ ფრაგმენტულია ეს, თუ შეიძლება ვიფიქროთ, რომ რამე უფრო დიდი ხედვის ნაწილია და შესაბამისად ექნება თუ არა მას რაიმე ეფექტი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სისტემური ხედვა, როგორც ასეთი, ვთქვათ, რომ იყובია ნაბიჯ-ნაბიჯ, ასეთი არ ჩანს სამწუხაროდ ჯერჯერობით, როგორც ბოლო, აი, 10 წლეულებია უკვე მივაჩვიეთ, რაც დამოუკიდებლები ვართ, ყველა ახალ მინისტრს, ახალ თავრობას აქვს თავისი ახალი გეგმა განკვეთასთან დაკავშირებით, წარმოადგენენ 3 წლიან, 5 წლიან ხედვებს და შემდგომ, ვთქვათ, ეს 3 წლიან, 5 წლიანი გეგმები მთავრდება მასში, როგორც კითხება მინისტრი. ამიტომ რაიმე გრძელვადიან პერსპექტივაზე საუბარი და გენერალურ გეგმაზე თუ საითმივდივართ, ძალიან რთული არის საუბარი. თუმცა რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, როდესაც საუბარი არის 3 წლიან საბაკალავრო პროგრამაზე და 1 წლიან სამაგისტრო პროგრამაზე, ცალსახად ერთმნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ სწორი გადაწყვეტილება არის ამ ნაბიჯის გადადგმა იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ როგორც ირაკლიმაც აღნიშნა დასაწყისში, ძალიან შეიცვალა შრომის ბაზარი. უკვე აღარ არის აუცილებელი და არც საჭირო, რომ 4 წელი ან 6 წელი ისწავლოს ადამიანმა იმისთვის, რომ მაღალანაზღაურებადი სამსახური მიიღოს. და კონკურენცია აღარ არის მხოლოდ უმაღლესგანათლება მიღებულ ადამიანებს შორის, ან შეიძლება უმაღლესგანათლება მიიღო, მაგრამ ვიღაცამ 6 თვე ისწავლოს რაც კონკრეტული სპეციალობა და საერთოდ ვერ მიხვიდი ახლოს მის ანაზღაურებასთან შენი 6 წლიან განათლებით. ამიტომ უმაღლესგანათლებასაც უწევს თემსოფლიოში და ჩვენც ვერ ვიქნებით გამონაკლისი, იმიტომ რომ საქართველოს გლობალური ბაზრის ნაწილია, ხო? ჩვენ არ ვართ მხოლოდ ერთი ლოკალური პატარა ბაზარი, სადაც შიგნით ერთმანეთს ვეჯიბრებით, ამიტომ უმაღლესგანათლების საგამოცდო დაწესებულებასაც უწევთ მოერგონ ახალ გამოწვევებს. უწევთ, რომ აი თავისუფალი ბაზრის პრინციპებიდან გამომდინარე, რაღაც ფორმით კონკურენციაში შევიდნენ ისეთ საგანმანათლებლო ინიციატივებთან, რომელსაც საერთოდ აღარ სჭირდება რაიმე ინსტიტუციური, ასე ვთქვათ, აკრედიტაცია ან დამოწმება ვინმესა, ამით შეუძლიათ უბრალოდ შევიდნენ რომელიმე ვებგვერდზე და ონლაინ ისწავლონ. ან წავიდნენ და პროფესიული განათლება მიიღონ ნებისმიერ მიმართულებით რამდენიმე თვეში. ამიტომ, რა თქმა უნდა, ადამიანი როცა არჩევანს აკეთებს, შეიძლება უფრო იაფად და უფრო სწრაფად უნდოდეს განათლების მიღება, ვიდრე გრძელვადიან და ძვირ ფასში, ხო? შესაბამისად, მარტივი არის უწევთ უნივერსიტეტებს კონკურენციის პირობებში გარკვეული ნაბიჯები გადადგან და ასე ვთქვათ, მოერგონ თანამედროვე მოთხოვნას. თუმცა კოსტა, ეს დიპლომის ქონა, ხარისხის ქონა, გარდა რაღაც რაციონალური გათვლებისა, რომ შემდეგ შრომის ბაზარზე დასაქმდები, ამით იმდენად ღრმად მიმავალი სოციალური კულტუროლოგიური კონსტრუქცია ამის ფლობა, რომ ასე მარტივად მოიშალა, აღარ აქვს ეს მნიშვნელობა. არ მოიშალა და ვერც მოიშლება ბოლომდე. ყოველ შემთხვევაში ახლა ეგ პერსპექტივა არ ჩანს. და აქ საუბარი არ არის თანაც ყველაფერზე, ხო? ზუსტ მეცნიერებებში, სადაც ფუნდამენტური ცოდნა არის საჭირო და კვლევა და მეცნიერება, რასაც ქვია, იქ არა, იმაზე არ არის საუბარი. იქ ძალიან რთულად გადადიან, ასე ვთქვათ, მსგავსი რეფორმები რთულად მიმდინარეობს და რთულად გადადიან, მოკლევადიან, შედაებით მოკლევადიან სასწავლო პროცესზე. აქ საუბარი არის მენეჯმენტზე, ბიზნესზე, მარკეტინგზე და მსგავს სპეციალობებზე. სადაც ასე ვთქვათ, კომერციული კურსების სახით კონკურენცია, სადაც განსაკუთრებით არის გაჩერებული. არ არის ასე ვთქვათ, საჭირო ბევრი მეცნიერება, კვლევა და ასე ვთქვათ, სიღრმისეული კვლევების დადება. აქ არის პრაქტიკულ ცოდნაზე რაც არის ორიენტირებული, იმ პროფესიებზე არის საუბარი, რაც სრულიად ლოგიკურია, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შემცირდეს.